საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამხარეზე. დაურეკეთ SMS-ები არ მიიღება, თუ გსურთ რომ ის გადავიდეს შემდეგ ეტაპზე, მით უმეტეს რომ ჩვენმა პარტნიორმა ბილაინმა მოგცა ამის საშუალება, რომ ნებისმიერი მობილური ოპერატორის აბონენტმა დააფიქსიროთ თქვენი არჩევანი და აიჩიოთ საქართველოს ვარსკვლავი. გავაცილოთ ლევან მასპინძელაშვილი. და აქვე გადავიდეთ TBC-ის ოთახში და ნახოთ რა ხდება იქ. გიორგი, ვინ ემზადება? ნიკო ემზადება გამოსასმელად. Ну да, შენ ერთ-ერთ შენს ინტერვიუში თქვი, რომ გიყვარდა გოთიკ მეტალი ოდესღაც. და ეხა რაზე გადახვედი? Ну, ალტერნატიული მეტალს მინდოდი ხარ. შემიკიხარ. და ძალიან მაინტერესებს, როგორ გაართო დღევანდელ სიმღერას თავსით, რომ დეჟა გოგის იგის მისეს რა თქვა, დიდი პასუხისგებლობა და შემღერი რას? All in fair in love. შესანიშნავი სიმღერა და ნომერიც შეგვასენი. 09-7-8-8. და შენ სულ ცოტა ხნით გაიარე დეჟა გოგის ის მასტერკლასი, ნახოთ ვიდეო თუ როგორ გაიარა მანეს და შემდეგ უკვე მოუსმინოთ მას. მას დიდი გული აქვს და ძალიან დიდი ხმა. ის დიდი ნიჭითაა დაჯილდოებული, მაგრამ დიდი პასუხისმგებლობა როცა გინდა მსოფლიო მოგისმინოს. ერთადერთი რაც მას სჭირდება, ესაა ემოციების მართვა და მისი ხმის შესაძლებლობების მაქსიმალური გამოყენება. ეს ხმაზე უფრო მეტია, მაგრამ ეს საკმარისი არაა. გამოიყენე შენი ხმის სინაზე. შენ ეს გაქვს და ეს უკვე გვაჩვენე. ნუკა გვალია! All is fair in love. A crazy game. Two people wanna stay in love is what they say, but all is changed with time. The future knows. See the road you leave behind, a hell of mystery.
How do you feel? Როგორ გწნობ თავს? გასფიქრო. თავად. You did it. შესწედი. You did it. გამოგივიდა. Thank you so much. Here's what I want to say to you, okay? ესეთი რამ მინდა გითხრა. Because this is the beginning of you trusting yourself. შენს მიერ, შენ თავის, ასე ვთქვათ, თავდაჯერების კიდევ უფრო მაღალ დონეზე აყვანის დასაწყისი. I want to see you care more. Minta rom pro metat moindomo. Wear it in your eyes. Da tvalebitats gamokhato. Wear it in your body and your posture. Seulit, with grace, beauty and ease, okay? Martiva. Let that compliment your beautiful voice. Tapis tavat. Rom kargat shertsmuli iqos shens shesanishnavda mshveniert khmastan. Zalian didi. You did it. Tsarmatebili iqo zalian. Batana zaza. Ნუკა, შენ გაქვს არაჩვეულებრივი ალღო სიმღერის მუსიკალური ფაქტურის მიმართ და გაქვს ასევე მუსიკალური გამომგონებლობა, რის გამოც ძალიან ბევრ საკუთარ რაღაცას დებს სიმღერაში. დღესაც ამიტომ გამოგივიდა ესეთი ამაღელვებელი და მკაფიო შესრულება. და მე დეჯას ნაწილობრივ ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ მარტო ვოკალის ხარჯზე შენ ისეთ ეფექტს ახერხებ, რომ მიიღო და ეს იმდენად აშკარაა, რომ აი პერფორმანსიც არ არის ხოლმე საჭირო. არის ხოლმე ესეთი ფენომენი. დიდი მადლობა. და მე მიმაჩნია. მე მიმაჩნია უბრალოდ შენ შენი თავის მობილიზება გინდა სხვა პრობლემების დარგში, რომელიც არ ეხება ამ მუსიკალურ სამყაროს. შენი იქ უნდა მოაწესრიგო შენი პრობლემები, რომ აქ შედგე როგორც ძლიერი მომღერალი. ერთადერთი ეს მინდა თქვა და მინდა თქვა, რომ მე ეს სიმღერა ძალიან ბევრ ვერსიაში მაქვს მოსმენილი, სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა კონკურსანტების მიერ შესრულებული, დარწმუნებული ვარ, რომ სტივის იამაყებდა აი შენნაირი შესრულებით, რომ მოესმინა. ნამდვილად დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა, მადლობა. ჩვენ არ დაგვენანება ნუკას მისამართი თბილისის გამოხატო, მიმართავ მაყურებელს. თუ ნუკა თვლით რომ არის თქვენი ვარსკვლავი, ახლავე მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები, ნუ მიანდოთ ნუკას ბეცხვას და დაურეკეთ ნუკას ნომერზე 093 700 002. რეაქტიურად ყველა მობილური ოპერატორის აბონენტ